გამარჯობა, მე ნინე თოფურიძევა. მე კი იყავ გინეშვილი, ჩვენ არც სტუდენტები და გადავიღეთ ფილმი ნაადრევი ქორწინების შესახებ. გავიცანეთ სკოლაში, ლიცეუმში დავდიოდით და გიორგი იყო ძალიან პატარა. ის იყო მერვე კლასში, მე მეშვიდე კლასში. შემდეგ მე გადავედი მე სხვა სკოლაში და მე შევხვდით ძალიან დიდი ხნის შემდეგ, როცა დავამთავრე სკოლა, იყო 17 წელს ვიყავი და დავამთავრე სკოლა, შევხვდი თბილისში, ჩემს მეგობართან. მეგობრები ვიყავი, კომდე მონას ვაწვებოდით ჩვენ ჭკუაში. ერთი წელი სადღაც ესე. მერე, ერთი წლის მერე, სხვანაირი ურთიერთობა წავიდა რაღაც ლაპარაკი. ჩვენ არ ქონდა არც დაგეგმილი ოჯახი როგორც ესეთი. ჩვენ მოქმედებდით სრულიად ემოციური ფონზე. დაუგეგმავად. როგორც ბავშვებს შეფერით რა. ნახევარი წელი, ისე ვიყავით, ჩუმად გვიყვარდა ერთმანეთი, არ ეუბნებოდ. და შემდეგ ერთი წლის შემდეგ მეთხრა. ისიც შეყვარებულები როგორ იცი? Просто გომარტყა თავში და кай მეც ვიყვარხარ, რა ეგეთი ის იყო რა და შობოტი არა. ეი გომარტყა. სკოლის დამთავრებიდან ზუსტად ერთი თვის შემდეგ გავთხოვდი. მე ვიყავი დროისთვის 17 წლის, ჩემო პაპილი მეუფლა იყო 18 წლის. ჩუდმად ტრაქტი. ახლა მე გადავწყვეტეთ ძალიან მალე ჩვენ ურთიერთობიდან გავარკვიეთ ყველაფერი. გვიყვარდა ერთმანეთთან თქვენ და ყოფნა მალევე გადავწყვეტეთ. არის მithovia უთხარი და დავთანხმდა. ჩვენს ძმებსაც უთხარი. ერთმშობლებსაც უთხარი და წინამდებობა არ ყოფილა რამე. მე ჩემი დღე ერთად ვიბალებოდით, ვის მე მალებოდით, თვითონ არ ვიცით არავის. მოჩვენისა დედაჩემის პოზიცია იყო საკმაოდ ისეთი ცუდი ამ ჩემს აგზელის მიმართ. მაგრამ იცი რა არის, მე შვილი ვიყავი და მე ვერ დამკარგავდნენ. ეხლა გვაქვს აპრილში მეყვები 10-ში და 24 აპრილს გვქონდა ქორწილი. ეხლა სიცილის ავარ ეხლა თარ ვარ თქვა დიდი და რაღაც, მაგრამ აი რაღაც პერიოდის შემდეგ რომ უკვე გადავხედავ რეალურად ხო, ვფიქრობ აი რას ვაკეთებდი 17 წლის რომელსაც ვაფარებ. პერსპექტიული გოგო ვარ. აი ესა ყველაფერს ვატოვებ და ვთხოვდები. პრინციპში შეიძლება ბევრ ამაზე ეხლა მან გულიდან დაგწყდეს, იმიტომ რომ იქ ვერ წახვიდე, აქ ვერ წახვიდე ბავშვების გამო და რაღაცა, მაგრამ ისე არც ხელი შეუშლი არაფერში და არც ხელი შეუწყვია რა. Ну ეხლა მეგობრების პოზიცია ესეთი იყო და ახლა ჩემი დახალების მაშინ ვიყავით 16-17 18 წლიანი პროსტორეთ. ყველას მაგრა გვიქროდა თავში. და ესეთები, აუ რა მაგარია, აუ რა კარგია. ძალიან ბევრთან გავწყვიტე კონტაქტი. ბევრმა თვითონ გაწყვიტა კონტაქტი. და ვინც დამჩა ისინი ვერ ვახერხებ ფაქტობრივად, მაგრამ ერთმანეთს არ კარგავთ. რატომ თხოვდები? იმიტომ რომ გერმის გარეშე ვეღარ ვწდება ერთი წუთი და სულ ყოველ დღე. ყოველ დღე რა, ყოველ ერთ საათს ყოველ წუთ ყოველ წუთში ნუ რეკავთ. 1000 პრობლემა, 1000 რაღაცა იყო და გამი ბავშვო ტირის და აი რა არიცი და ერთად ვაჩეჩებ და პირველ ჭყვი მე მაგ მაგაზე მოდის რომ არა შენ დააძინე არა ის. ეხა მეთხრა უცად ამის მეთხრა ეხა უცად მეთხრა რომ შევაღარ მომყავხარ ცოლა და რა სიზავა და ეხა მართლა ეს საშინა დირექცია დაქნება რა სიზავ კი რა შეიძლება არ ვიცი მოგუდა და შესაძლოა ვერ წარმოვიდგინე ვერანაირად გიორგის გარეშე. დისკოტეკაზე ან სადმე ვიკრიბებოდით, საქეიბოდ ჩემი მეგობრები იკრიბებოდნენ დაქალები, ძმაკაცები. Ну ჩემი მეუღლე მუშაობდა, ამას აღნიშნავ, რომ ჩემი მეუღლე ყოველთვის ისეთი გაწონასწორებული პიროვნება თუ არა, მშრომელი მაინც იყო. და ჩემი მეუღლეს თქვა არეცალა, მაშინ მე სახშუნგებში დარეკავე, რაც სასწრაფოდ მიუღებელი აღმოჩნდა ჩემთვის. ყველაფერზე გიწევს თვალის დახუჭვა. თქვათ ის შენთვის მიუღებელი იყო აქამდე, სანამ გათხოვდებოდი, მაგრამ მე უკვე უნდა მიიღო. ხო, აი მას ძალიან ბევრ ამაზე გიწევს თვალის დახუჭვა, მაგრამ სიყვარული თუ არა. მე ყოველ შემთხვევაში სიყვარული ვარ, ვერაფერზე ვერ დახუჭავდი თვალს და სხვისი არ ვიცი. იმ წელს გადაწყვეტილი მქონდა ჩაბარება, მაგრამ რა თქმა უნდა, იმ წელს ვერ მოხდი ელემენტარული ეს გამოწეული იყო იმ ფაქტორითაც, რომ
ოჯახი, ოჯახის ჭაპანი უნდა მეთრია ერთ სიტყვით. აი ის მომწონს მიყიდე და რაღაც 1000 ისა პრობლემა და ფაქტო ფინანსები ყველაზე დიდი პრობლემა, აი ფინანსები. მინდა თქვა რომ ნამდვილად არ იყო გამოწეული თქვა იქ ეკონომიური თვალსაზრისით გამოწეული პრობლემების ხრიდან ფინანსურად. ეს უბრალოდ იყო ალბათ იმის ბრალი თავის და თავი. ამ პრობლემის მიზეზი იყო ის რომ ჩვენი ძალიან პატარები ვიყავით. ფაქტობრივად სუკამათობთ. მაგრამ აი რაღაც უაზრობაზე რაღაცა სუკამათობთ ხოლმე. ხშირი კონფლიქტი, დაძაბული ურთიერთობა, ბავშვური ჩხუბები, ერთის მხრიდან არ დათმობა მეორის მხრიდანაც მსგავსი ქმედება საკმაოდ ძიმე ვითარებას ქმნიდა ოჯახში. ხერად ჩხუბობთ ხოლმე, იმიტომ რომ აი ალბათ ვერ ხედავ მაგალითად, აი უცბად რო ვერ ვნახო 1-2 დღე, უკვე ისე საშინელი რეაქცია და ძალიან ჩხუბობთ და ამიტომაც უფრო გადავწყვეტით რა ერთად ვიყოთ და უფრო ამიტომ რომ გამომყაროთ ჩვენი სიყვარული. ვახერხებ იმას რომ ერთმანეთს არ ჭამთ მაგის გამო და ვცდილობთ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ და როგორმე დავეხმაროთ და დავძლიოთ ერთად. ნამდვილად დაყოფილია ჩვენი დაშერება ემოციურ ფონზე მიღებული. ჩვენ შეუღლება შეიძლება დავუშვათ რომ ემოციურ ფონზე იყო, მაგრამ დაშერება უკვე არა, იმიტომ რომ ცივილურად დაასხედით, როგორც დასრულ ადამიანებს შეეფერებათ ესე და საკმაოდ ვრცელი დიალოგის შემდეგ მივედით იმ დასკვნამდე რომ ჩვენი ერთადყოფნა უბრალოდ შეუძლებელი იყო და აზრი არ ქონდა ამას. საკმაოდ გასაოცარია ეს ქართველი ხალხისთვის, მაგრამ ეს ფაქტია, რომ ჩვენთან ესე მოხდა ნამდვილად და მე ჩემს მეუღლესთან ახლა ისე ვმეგობრობ, უბრალოდ ჩვენ საკმაოდ თბილი ურთიერთობა გვაქვს. როგორც აი ხა შენი შვილიც რო იმ ასაკში 17 წლის ასაკში რო გათხოვდეს. თქვენ როგორი რეაქცია გექნებათ? გათხოვდეს რა. აა და სიყვარული თუ გათხოვდება და რა, თავარია ბედნიერი იყოს თორე. მე დავარიგებ და იმედია ჩემი შვილი ჩემ შეცდომაზე ისწავლის და არა თავის შეცდომაზე. ცხოვრებას. გეგმები გქონდა მე რო გაიზდებიან ჯერ არა, რო გაიზდებიან კიდე მესამე შვილის ყოლის და ვადი ვიზმოულა. და ძალიან გუნდა ბიჭი მესა. ეხანდელი განსახედიდან არ მოგატყობთ და ნამდვილად აღარ ჩავედი ესეთ რაღაცას რა რაღაც პერიოდის განმავლობაში. იმიტომ რომ ჯერ უნდა აეწყო თვითონ გაიაზრო რასაკეთებ ყოველმა ვირც. ელემენტარული კარიერა რო კარიერა ამაშიც კი შეიძლება ბევრი ადამიანი უთავსებდეს ერთმანეთს კარიერას და ოჯახს, მაგრამ ძალიან პრობლემურია და ჯერჯერობით ნამდვილად არ მოჩქარება. ყველაფერს გააზრებულად ერთჩეცდომას მეორჯერ ნამდვილად არ გავიმეორებ. არ მიფიქრა მაგაზე როგორ უნდა გავსართო სიმართლებით ხა? ზდინ. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა რადიკალურად რა შეხდებას დავშორდით. ისიც რეალურად მოეკიდა ყოველივეს და მე ცავსებით ჩავაბარე მეორე კურსზე ვარ ახალ უნივერსიტეტში ვსწავლობ. მიხვდი რა, აი რაძნელი ყოფილა რა. აი რო სტირი და აი ღამე რო დაგაძინებს და რაღაც და ბუბუჩკა ვიფიქრე, ახლა შემოახეთქე კედელსან გადააგდე რომელიმე და რაღაც. სკოლაში კლასელები ვიყავით ამ პერიოდიდან ერთად მოვდიოდით უკვე შემდეგ თანაზიარი ცხოვრება ერთ წელს განმავლობაში საკმაოდ ერთშვევი ესეთ პერიოდში და საკმაოდ ძნელი ესეთ ადამიანთან მე დაშორება, მაგრამ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღე არ ნანობ. ეცა გათხოვების მე პრო როგორ თქვა დავიჭყიანდი. თუ მართლა უყვართ ერთმანეთი, მაშინ მე მგონი რამდენიმე თვე და წელი არაფერს არ წყვეცხო ისე სერიოზულად და მიმაჩნია რომ ჯობს ერთი წელი უფრო გვიან შეუღდე და მე მრავალი წელი იყოთ ერთად ვიდრე ერთი წლით ადრე და ერთი წლის მერე დაშორდეთ ესე ვთქვათ რა რამოდენიმე წლის შემდეგ. ასე რომ კარგად გაიაზრონ სანამ ამ ნაბის გადადგავენ უბრალოდ. ერთ მომენტი გაივლებ გულში რომ ნე და არ გავთხოვილ ვიყავი ა რაღაცა ნეტა ეს შვილები და მაგრამ მომენტში მე იმ ხელას ითფოს გწნობ, აი თუნდაც შვილიო დედას დაგიძაგეს რა რაღაცა, აი გავიწყდება აი ყველაფერი რა. ძალიან ძალიან ბედნიერი ვიქნები ცხოვრების ბოლომდე. Ну, ვაპირებთ 70 წელი ერთად ვიყოთ.